ბათუმი ხულოს საავტომობილო გზების სარეაბილიტაციო სამუშაოები რამდენიმე თვეში დასრულდება. რეაბილიტაცია მიმდინარეობს ბათუმი, ახალციხის და ზომლეთი ხიხაძირის მონაკვეთებზეც. სამუშაოების დასრულების შედეგად ავტოტრანსპორტის ნაკადის გამტანურარიელობა გაიზრდება და მოძრაობა უსაფრთხო გახდება. შიგა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ბათუმი ანგისა ახალციხის გზაზე მიმდინარეობს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები. პირველი არის ეს ავტოტრანსპორტის და მოსახლეობის უსაფრთხო მოძრაობისათვის მიმდინარეობს აღნიშნულ გზაზე ბეტონის პარაპეტების მოწყობა, ასევე ლითონის თვალამრიდების მოწყობა და ფოლადის ბაგირების მოწყობა. გასული წლის სექტემბრიდან დავიწყეთ და დღემდე 12 ავტოსატრანსპორტო შემთხვევა დაფიქსირდა ჩვენი მუშების მიერ იმ მონაკვეთებზე, სადაც ჩვენ მუშაობთ და გადარჩა 12 ავტომანქანა ხევში გადავარდნას და ახლა რამდენი სიცოცხლე გადარჩებოდა ეგ უფალმა იცის.